მოგესალმებით ყველას და წარმოგიდგენთ პროგრამა ინფორმატორს. ქართულ და უცხოურ შოუ-ბიზნესში მომხდარი საინტერესო სიახლეებით. სტუდენტური სპექტაკლებისა და ფილმების მესამე საერთაშორისო ფესტივალი დებიუტი დაიხურა. ფესტივალზე, რომელიც 10 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, წარმოდგენილი იყო 15 სპექტაკლი და 45 ფილმი. აქედან ნიდერლანდები და ლატვია ფილმებით იყო წარმოდგენილი, ხოლო აზერბაიჯანი და სასუნხეთი სპექტაკლებით. წელს ფესტივალი აშკარად გამოირჩეოდა სიახლეებით. ყველაზე მთავარი ის იყო, რომ წელს პირველად ფესტივალი საერთაშორისო სტატუსით გაიმართა. წელსვე პირველად ფესტივალის შესახებ დოკუმენტური ფილმიც დამზადდა, რომელიც ფესტივალის დახურვის ცერემონიალზე იქნა ნაჩვენები. წინა ფესტივალებისგან განსხვავებით, ამჯერად ფესტივალის ნომინაციებს კიდევ ორი დაემატა: წლის საუკეთესო თეატრმცოდნე და საუკეთესო კინომცოდნე და შესაბამისად პირველი გამარჯვებულებიც გამოვლიდნენ. მამაკაცის როლის საუკეთესო შემსრულებელი ჩვენი საზრის და ჩვენი გადაწყვეტილებით გახლავთ მამუკა მუმლაძე ვინაიდან არ ვიცი ხან ალბათ დროა ეს ვთქვათ ვინაიდან ჟურიმ სამ ნომინაციაში თავი შეიკავა, ამას შემდეგ ეთქვით რომელში, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ არ დაგვეკარგა ეს ნომინაციები და საუკეთესო მამაკაცის როლის საუკეთესო შემსრულებელი მეორე გამოგვევლუნა კიდე ეს გახლავთ ნიკა კუჭავა სპექტაკლში. ნომინაციაში ქალის როლის საუკეთესო შემსრულებელი გამარჯვებულს გამოავლენს ბატონი გუჯა ბურდული. ეკლა დათებაშვილი ფესტივალში პირველად ვიღებ მონაწილეობას, მესამე კურსზე ვარ და პირველი სპექტაკლად ეს მქონდა საერთოდ ნაწყვეტი იყო გაკეთებული მეორეს და უცებ გავაკეთეთ, დავასრულეთ სპექტაკლად და რაღაცა ის უცებ მოხდა ყველაფერი რაღაცა. და ალბათ ყველასთვის საინტერესო ნომინაცია. საუკეთესო რეჟისურა. გამარჯვებულს გამოავლენს თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პრორექტორი ბატონი გოგი დოლიძე. დიპლომი გადაეცემა ვიტაუტას დამბრი კაუსას. სხვადასხვა წელს პირველად ფესტივალზე ცნობილი ქართველი მსახიობის გოგი გეგეჭკორის სახელობის პრემიაც გაიცა და ის საინტერესო სასცენო სახის შექმნისთვის გადაეცა მამუკა მუმლაძეს, რომელიც ასევე წლის საუკეთესო მსახიობადაც დასახელდა. უცხოური ნამუშევრებიდან ფესტივალის პრიზი ნიდერლანდურ ფილმს ერგო, ნომინაციაში საუკეთესო კინორეჟისურა, ხოლო საუკეთესო სპექტაკლად აღიარებულ იქნა ექვთიმე თაყაიშვილის სახელოსნო სპექტაკლი გუშინდელნი. მოკლედ ფესტივალი, რომელშიც ჩვენი დედაქალაქის შემოქმედი სტუდენტების დიდი ნაწილი მონაწილეობდა, საკმაოდ წარმატებული და საინტერესო აღმოჩნდა. რაც ორგანიზატორებს იმის სტიმულს აძლევს, რომ მომავლისათვის კიდევ უფრო მეტი ძალები მოიკრიფონ და კიდევ უფრო მეტი სიახლე შემოგთავაზოთ. ფესტივალ დებიუტის შესახებ ვრცელი სიუჟეტი შეგიძლიათ ინფორმატორის კვირის გამოშვებაში იხილოთ. სხვადასხვა უნივერსიტეტებთან კარგად იცით, სასამხეთის უნივერსიტეტთან დავდეთ ხელშეკრულება სტუდენტების გაცვლის შესახებ და ვფიქრობთ, რომ წელს თუ მხოლოდ აზერბაიჯანი იყო ჩამოსული და სამხრეთი ლიტვა, ნიდერლანდები მომავალი წლისთვის აუცილებლად გაფართოვდება და აუცილებლად ჩამოუყვათ უფრო მეტ სტუმარს. ბატონი გოგი გამოავლენს ასევე ქორთიართ მარიოჩი ქართული შოუ-ბიზნესის თითქმის ყველა ცნობილმა ადამიანმა მოიყარა თავი, სადაც დიზაინერმა თათა ვარდანაშვილმა თავის მომხმარებელს და არა მარტო მათ ახალი კოლექცია წარუდგინა. 2004 წლის ბოლოს დიზაინერმა საკმაოდ ლოგიკურად გადაწყვიტა ჩვენება საშობაო საახალწლო თემაზე გაემართა და მის მიერ წარმოდგენილ კოლექციაში ნამდვილად იგრძნობოდა ფერთა სიმრავლე და ფეხსაცმელებში უხვად იყო გამოყენებული სადღესასწაულო ელემენტები. დიზაინერმა, რომელიც რამდენიმე წელია წარმატებით ზრუნავს ქართულ სამოდელო ბაზარზე, ფეხსაცმლის ინდივიდუალური სტილი და საკუთარი ხაზი დაამკვიდროს, საახალწლო ჩვენებაზე იქ მისული სტუმრებისთვის ვიქტორინაც მოაწყო. ფერები არის ყავისფერი ტონალობის, ისეთი როგორიც აქვს ქათამს.
რადგან მოდის მამლის წელიწადი, ფლორესცენტული ფერები, მყვირალ ფერები, როგორც მამლის ბოლოს მოუხდება, მაგრამ ძალიან აქტუალური და მოდურია შავი და თეთრი ფერი. მოხიბლული ვარ, ძალიან ბევრი რამ მომეწონა, ალბათ რამდენიმეს აუცილებლად შევიძენ და ვუსურვებ, რომ ძალიან დიდი წინსვლა კონდეს. ქართულ სამოდელო სამყაროში, სადაც დღესდღეობით ბევრი ახალგაზრდა დამწყები დიზაინერი საკუთარ ძალებს ცდის, პირველი ჩვენებით კიდევ ორი ახალგაზრდა დიზაინერი გამოჩნდა, რომლებმაც ერთობლივი ჩვენება ნაით კლუბში მოაწყვეს. ქეთი არაბული და ნონა ელიზარაშვილი გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოსკოვში მუშაობდნენ. თუმცა აქ მოწყობილ პირველ ჩვენებაზე მოსკოვური მოდის დეტალები ნამდვილად არ შეინიშნებოდა. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ დიზაინერებმა კოლექციაში ძველი ქართული რეწვის სახეობა, თექა გამოიყენეს. წარმოდგენილი იყო თანამედროვე ქსოვილისა და თექის კომბინაცია შექმნილი კოლექცია, რომლის მთავარი დანიშნულება პრაქტიკულობა იყო. ჩვენებაში სამოდელო სააგენტო VIP-ის გოგონები მონაწილეობდნენ. დაახლოებით 15 კოსტიუმი იქნება დღეს წარმოდგენილი. როგორც ნინომ აღნიშნა, პირველი ჩვენებაა ჩვენი. გვინდოდა რომ ეს ყოველდღიური ფაქტიურად თემა არ გვაქვს, მაგრამ გვინდოდა ყოველდღიური ჩასაცმელის თექით კომბინირება. საღამოსთვის ვემზადებოდით სადღაც 3 თვე. წარმოდგენილი იქნება კომბინაცია იმ ქსოვილებით, რომელიც ფართოდ გამოიყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ქეთიდან ინოს მინდა მიულოც, რომ დღევანდელ დღე არის პირველი პერსონალური ჩვენება და აი კოლექცია არის მართლაც ისეთ, რომ თავს კომფორტულად გრძნობს. არანაირი რაღაც არის ისეთ, რომ თავი რაღაც ვერ იგრძნო, შინაგანი ვერ იგრძნო და ეს კოლექცია არის ისეთ, რომ რაღაც სხვანაირი ხდები. პრაქტიკული ნამდვილად არის პირადად ჩემ კოსტუმზე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და ყოველდღურად შეიძლება გამოყენება ყველაფრის, მაგრამ უფრო განსხვავებული სტილია, ვიდრე დღესდღეობით ატარებს ქართველი მომხმარე.